დამწვავს ცეცხლი ცხელი. იგი ვნახო, სიყვარული მისი ჩემთვის დავამტკიცო. მოვახსენო რაცა მეცნას, მეტი საქმე არა მიცო. შენ გენუკვი, შემაჯერო, ღმერთი იღმრთო, ცაცა იცო. ერთმანეთი არ გავწიროთ, მაფიცო და შემომფიცო. ამაზე და შეიფიცნეს მოყვარენი გულსადაგნი. იაგუნდი ქარვის ფერნი, სიტყვა ბრძენნი, ცნობა შმაგნი, შეუყვარდა ერთმანეთი, სწვიდეს მიწვივ გულსა დაგნი. მას ღამესა ერთგან იყვნეს, შვენიერნია მხანაგნი. ყმა მივიდა სადა იგი მისნი სპანი დაეყარნეს. ნახეს, იცნეს, რაგვარაცა მართებს აგრე გაეხარნეს. შერმადინს ახარებდეს, ფიცხლა კაცთა თავი არნეს. მოვიდაო აქანამდის ვისთვის ლხინი დაგვემწარნეს. გაეგება, მოეხვია, ზედა დასვა პირი ხელსა აკოცებდა სიხარულით, ცრემლსა ღვრიდა ველთა მწველსა, ესე თქვა თუ ნეტარ ღმერთო, ცხადსა ვხედავ ანუ ბნელსა, მე ვიდღირს ვარ ამას რომ ეთვალნი ჩემი გჭვრეტენ მრთელსა. მეფე შეჯდა, გაეგება ყმასა მუნით მომავალსა, ამას პირმზე მეფისაგან ივალებდა ვითა ვალსა, მიეგება, მოეგება მხიარული გულმხურვალსა, დიდებულთა ჯარისაგან ზოგი ჰგვანდა ვითა მთრვალსა. მას დღე დასხდეს ნადიმობად, გაამრავლეს სმა და ჭამა. ყმასა მეფე ასრე უჭვრეტს ვითა შვილსა ტკბილი მამა. მართ ორთავე აშვენებდა ფიფქსა თოვნა, ვარდსა ნამა. უხვად გასცეს საბოძვარი მარგალიტი ვითა დრამა. სმა გარდახდა, თავის გაეყარნენ მსმელნი შინა. დიდებულნი არ გაუშვნეს, ყმა დაისვეს ახლოს წინა. მეფე ჰკითხავს, იგი ჰკადრებს, რაცა ჭირი დაეთმინა. მერმე მისი უცნობოსა რა ენახა, რა ესმინა. რა ჭირი კაცსა სოფელმან მოუთმოს მოუთმინომან, ქაცვი ლერწამმან ზაფრანა იმსგავსოს ფერად მინამან, ავთანდილ მისმა მსმენელმან ღაწვი ცრემლითა მინამან, წვრილად უამბო ამბავი მან მისმან მონასმინამან. გამხიარულდა თინათინ ამ ამბის სასმენითა. მას დღე იხარებს სმისა და ჭამის არ მოწყენითა. კვლა საწოლს დახვდა მის მზისა მონა სიტყვითა ბრძენითა. მისვლა ებრძანა, ეამა თქმა არ ეგების ენითა. ყმა წავიდა მხიარული, ლმობიერი არ გამწყრალი, ლომი მინდორს ლომთა თანა მოარული ფერ-ნამკრთალი, ყმა სოფლისა ხასიათი ჯავარსრული, მრავალწყალი, მაგრა ჰქონდა გულისათვის გული გულსა განაცვალი. მზე უკადრი ტახტსა ზედა ზის მორჭმული, არ ნადევრი. წყლად ევფრატსა უხვად ერწყო ედემს რგული ალვა მჭევრი. ბროლ ბალახსა აშვენებდა თმაგიშერი, წარბი, ტევრი. მე ვინ ვაქებ? ათენს ბრძენთა ხამს აქებდეს ენა ბევრი. ყმა მხიარული წინაშე დასვა სკამითა მისითა. სხედან სავსენი ლხინითა, ორთავე შესატყვისითა. უბნობენ ლაღნი, წყლიანნი არა სიტყვითა მქისითა. უთხრა, ჰპოვეა პატიჟნი, ნახენ ძებნითა ვისითა. წვრილად კადრ რა იცოდა, რა ნახულად, რა ნასმენად. ვით ვეფხვსა წავარნა და ქვაბი აქვსო სახლად მენად. ქალი ახლავს სასურველად, სულთა დგმად და ჭირთა თმენად. ვა სოფელმან სოფელს მყოფი, ყოვლი დასვა ცრემლთა დენად. ქალსა რა ესმა ამბავი, მიხვდა წადილი ნებისა. განათდა პირი მთვარისა, ვით ნათლად ნავანებისა იტყვის, რა უთხრა პასუხი მას სათნებლისა თნებისა, რა წამალი მისისა წყლულისა განკურნებისა. ყმა ეტყვის, ვის აქვს მინდობა კაცისა მომცქაფავისა, მან ჩემთვის დაწვა თავისა, დადვა არ დასაწვავისა, დრო დამიც ჩემგან მისვლისა, მithქვამს დადება თავისა, მზე შემიფიცავს თავისა, ჩემგან მზეც სახედავისა. ხამს მოყვარე მოყვრისათვის თავი ჭირსა არ დამრიდად, გული მისცეს გულისათვის, სიყვარული გზად და ხიდად. კვლავ მიჯნურსა მიჯნურისა, ჭირი უჩნდეს ჭირად დიდად. აჰა, მაქვს მცა უმისობა, ლხინი არმად, თავი ფლიდად. მზე ეტყვის, მომხვდა ყოველი ჩემი წადილი გულისა. პირველ შენ მოხვე მშვიდობით მპოვნელი დაკარგულისა, მერმე ზრდა სიყვარულისა გაქვს ჩემგან დანერგულისა. ვპოვე წამალი გულისა, აქამდის დადაგულისა. საწუთრო კაცსა ყოველსავითა ტაროსა უხვდების, ზოგჯერ მზეა და ოდესმეცა რის ხვად მოუქუხდების. აქამდის ჭირი ჩემზე და აწესე ლხინი უხვდების, რადგან შვება აქვს სოფელსა თვით რად ვინ შეუწუხდების. შენ არ გატეხა კარგი გჭირს ზენა არისა ფიცისა, ხამს გასრულება მოყვრისა, სიყვარულისა მტკიცისა, ძებნა წამლისა მისისა და ცოდნა ხამს უიცისა. ჩემი ვთქვი, რა ვქმნა ბნელქმნილმან, მზე მიმეფაროს მი ცისა. ყმამან კადრა, ნაობარი გავიგონე რაც აღბრძანე. ვარცა ქაცვი მოაპოვნებს, ეკალთამცა რად ვეფხანე. მაგრამ მზეო თავი მზესა ჩემთვის სრულად დააგვანე, სიცოცხლისა საიმედო ნიშანი რა წამატანე. ყმა ტკბილი და ტკბილ ქართული სიკეთისა ხელის მხდელი, ამაზე და ეუბნების, ვით გაზრდილსა ამომზრდელი, ქალმა მისცნა მარგალიტნი, სრულქმნა მისი საწადელი. ღმერთმან ქმნას და გაუსრულდეს ლხინი ესე აწინდელი. ყმა წავიდა სევდიანი, მკერდსა იცემს, ამადილებს, რომე კაცსა მიჯნურობა ატირებს და გააფრდილებს, რა ღრუბელი მიეფარვის, მზე ხმელეთსა დააჩრდილებს, მის მოყვრისა მოშორვება კვლავ აბინდებს, არ ადილებს. ვინ უწინედემს ნაზარდი ალვა მრგო მომრწყო მახია, დღეს საწუთრომან ლახვარსა მიმცა დანასა მახია, დღეს გული ცეცხლსა უშრეთსა დაბნით დამიბა მახია, აწყავცან საქმე სოფლისა, ზღაპარია და ჩმახია. ამას მოსთქვამს, ცრემლს აფრქვევს, ათრთოლებს და აწანწარებს, გულ ამოსკვნით ოხრა სულთქმნით მიხრის ტანსა მიაწარებს, საყვარლისა სიახლესა მოშორვება.